დიდი მადლობა მინდა გადავხადო პარლამენტის თითოეულ წევრს, სამთავრობოს შემადგენლობას, სამცირე საზოგადოებას, დღევანდელ სხდომაში მონაწილეობისთვის, მოთმინებისთვის. მე სამწუხაროდ არ ქონდა ჩემი სტატუსიდან და როლიდან გამომდინარე იმის შესაძლებლობა, რომ სრულფასოვანი მონაწილეობა მიიღო ამ სხდომაში. ჩემი შეფასება გამომეთქვა მთავრობის შემადგენლობასთან დაკავშირებით, სამთავრობო პროგრამასთან დაკავშირებით. ვერც ახლა გავაკეთე ბუნებრივი ამას, თუმცა მინდა მაინც ორი-ოც სიტყვით გამოვეხმაურო დღეს პარლამენტის სხდომათა დარბაზში გამართულ დებატებს, გამოსვლებს, მოხსენებებს. ძალიან კარგია, რომ საპარლამენტო მუშაობა წარიმართება აქტიური დებატების რეჟიმში, ოპონირების რეჟიმში. ეს არის აუცილებელი პირობა, ბუნებრივია, დემოკრატიული მართველობის, და ჩვენ პირველ რიგში ვამაყობთ იმით, რომ ავამაღლეთ რადიკალურად საქართველოში დემოკრატიის ხარისხი. კიდევ ერთხელ, ოპონირება არის დემოკრატიის აუცილებელი ელემენტი, და დიდი იმედი მაქვს, რომ ასეთივე რეჟიმში, აქტიური ოპონირების, აქტიური დებატების რეჟიმში გაგრძელდება ჩვენი დემოკრატიული მართველობა და მათ შორის საპარლამენტო მუშაობა. თუმცა ამასთან მინდა მე შევერთე ჩემი კოლეგების შეშფოთებას იმასთან დაკავშირებით, თელრი განცხადებებთან დაკავშირებით, რომლებიც შეიცავდა სამწუხარო შეურაცხყოფის ელემენტებს, რაც პირადად ჩემთვის იყო საკმაოდ ძნელი მოსასმენი. რამდენიმე ადამიანს დღეს ბრალი დასდეს ასევე დანაშაულის შადენაში, ესეც არ იყო იული მოსასმენი. იყო ადგილიდან ცინიკური წამოძახილები, რაც ასევე არ უხდება, მე ვფიქრობ, საპარლამენტო მუშაობას. იყო ფაქტების არასწორი კონსტატაცია, და ყველაზე შემაშფოთებელი პირადად ჩემთვის იყო ის, რომ იყო გარკვეული მინიშნებები პარლამენტის არასრულ ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით. ამაზე საუბარი ჩვენ თუ არ დავასრულეთ, ძალიან გაგვიჭირდება საომალოდ სრულ კონსტრუქციულ რეჟიმში მუშაობა. მე დიდი თხოვნა მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ასეთი განცხადებები აღარ გაჟღერდეს საქართველოს პარლამენტის სხდომათა დარბაზში. ეს არის ჩემი თხოვნა. აშკარაა, რომ პარლამენტში ჯერჯერობით არ არის დამცხრალი პოსაარჩევნო ემოციები. ეს ეგრძნობოდა პირველ სხდომაზე, ეს ეგრძნობოდა ჩვენს დღევანდელ სხდომაზეც, და მე დიდი იმედი მაქვს, რომ დაცხრება მალე ეს პოსაარჩევნო ემოციები, და თანდათანობით იკლებს ამ დარბაზში შეურაცხყოფელი განცხადებები, იკლებს ზოგადად რადიკალიზმი, და დარჩება კიდევ ერთხელ აქტიური დებატები და აქტიური ოპონირება, რაც არის უმნიშვნელოვანესი ელემენტი ჩვენი საპარლამენტო ცხოვრების და კიდევ ერთხელ ჩვენი დემოკრატიული მართველობის. ჩვენი ამოცანა, ჩვენ გვინდა დაუმკვიდროთ ევროპული სტანდარტების დებატების პრაქტიკა, ზოგადად ევროპული სტანდარტების მუშაობის კულტურა საქართველოს პარლამენტში, და მე დარწმუნებული ვარ, რომ 4 წლის თავზე ეს მიზანი აუცილებლად იქნება მიღწეული. ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ, მე პირადად მაქსიმუმს გავაკეთებ ამისათვის. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქ მჯდომი თითოეული ადამიანი, თითოეული პარლამენტის წევრი იყოს მაქსიმალურად მომართული იქითკენ, რომ თავისი წვლილი შეიტანოს ქვეყნის განვითარებაში, ქვეყნის წინსვლაში, მიუხედავად იმისა, თუ რომელ პოზიციაზე დგავართ ჩვენ, რომელ პოლიტიკურ ძალას წარმოადგენთ. დღევანდელი სამთავრობო პროგრამის სათაური სამ ძირითად გზამელს აერთიანებს. ეს არის თავისუფლება, ეს არის სწრაფი განვითარება, ეს არის კეთილდღეობა, და ეს სამი გზამელი მოიცავს ბუნებრივია ჩვენ საერთო მიზანს. ჩვენი ყველა საერთო მიზანია გამტკიცებული თავისუფლების კიდე უფრო გამტკიცება, სწრაფი განვითარება ჩვენი ქვეყნის, და თითოეული ოჯახის კეთილდღეობის უზრუნველყოფა, და ამ მიზნების განხორციელებაში ჩვენ ჩვენი მაქსიმალური წვლილი უნდა შევიტანოთ. ამ მიზნების განხორციელებისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საქართველოს პარლამენტისა და საქართველოს მთავრობის მჭიდრო თანამშრომლობა, და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მჭიდრო და კონსტრუქციული თანამშრომლობა აუცილებლად შედგება და კიდე უფრო გაღრმავდება. ახლა კი თქვენი ნებართვით, მე მინდა გადავიდე ჩვენი დღევანდელი სხდომის დღესასრიგით გათვალისწინებულ მთავარ საკითხზე. ეს არის გადაწყვეტილების მიღება, ეს არის გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობისთვის, მთავრობის შემადგენლობისთვის, დობის გამოცხადების თაობაზე. კენჭის ხრამდე გთხოვთ გავიაროთ რეგისტრაცია, გთხოვთ ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. გადავართ რეგისტრაციას.
დიდი მადლობა. Რეგისტრაცია გაიარა 123 დეპუტატმა. Აქედან გამომდინარე, ჩვენ ვართ უფლებამოსილი მივიღოთ გადაწყვეტილება. Ახლა კი კენჭისყრაზე უნდა დავაყენოთ საქართველოს პარლამენტის დადგენილების პროექტი საქართველოს მთავრობის შემადგენლობისთვის დობის გამოცხადების შესახებ. Ვთქვით, კენჭი უყაროთ დადგენილებას, ვთქვით, ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. Დიდი მადლობა. Ამრიგად ასათი ხმით 19-ის წინააღმდეგ დობა გამოუცხადა საქართველოს მთავრობის შემადგენლობას ბატონი გიორგი კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით. Მადლობა. Სხომის დასრულებამდე ორიოდე წუთით ვითხოვთ თქვენს ყურადღებას. Ულოცავ ბატონ გიორგი კვირიკაშვილს, პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილს და მთავრობის თითოეულ წევრს, პარლამენტის მიერ გამოცხადებულ დობას, ხელს ვაწერ საქართველოს პარლამენტის დადგენილებას, დობის გამოცხადების თაობაზე, რომელიც დღესვე გაეგზავნება საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციას.